მეძავი ქალების ფსიქოლოგია ზუსტად ერთ წუთში. რატომ იღებს ქალი გადაწყვეტილებას, რომ გახდეს მეძავი და რა არის ამის განმაპირობებელი მიზეზი? თითქმის მათი ისტორიების 85% ერთმანეთს გავს. მათი ბავშვობა დაიწყო ესე: მამა წავიდა, დედამ სიყვარული ვერ მისცა, ბავში გაიზარდა, როდესაც არც სიყვარული არ იყო მის მიმართ, არც ყურადღება არ იყო და როდესაც გოგონა წამოიზარდა უკვე და თინეიჯერობის პერიოდში შევიდა, მას დაჭირდა, რომ რაც შეიძლება ბევრი სიყვარული მიეღო სხვადასხვა მამაკაცებისგან. სხვადასხვა მამაკაცებისგან მიეღო ყურადღება ის, რაც მთელი ბავშვობის განმავლობაში აკლდა. შემდეგ ამ ყველაფერში ჩართო თავისი ფინანსური დამოუკიდებლობა ბრჭყალებში მარტივი ფული, სადაც დაიკმაყოფილებდა მის სექსუალურ ფანტაზიებს, ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც არ აღმოჩნდა მათთვის გამაკმაყოფილებელი. რადგან ის ტრავმები, რომლებიც აწუხებთ, ამ ყველაფერს სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება.